ეს სამსაკითხის მეოთხე ვიდეო საუბარი არის ვიდეო ლექსია და კიდევ ერთხელ ვინც ფიქრობთ და ვინც აპირებთ ჩემ ლანძღვას და შემოვარდნას ეს რელიგიური ფანატიკოსები და 1000 სულელეების ძაღლისა და წერას კომენტარებში ისეთები რომლებიც სარწმუნო სიბოლოთი არისით სანამ ამას გააკეთებთ წაიკითხეთ საეკლესიო სწავლება რჯულდება წმინდა მამათა სწავლება და ამის შემდეგ შეიძლება შემოხვიდეთ ჩემთან და რაც გინდათ ის მწვავთ გასაგებია გავიგეთ ხო კიდევ ერთხელ ვიმეორებ ვინც გაიძახეს რომ აი პატრიარქმა აიღო თავის თავზე და აი შენ პატრიარქს იმედი იცი და აი პატრიარქმა დაუშვა ეს და პატრიარქს ხელეწიფება პატრიარქს თუ ხელეწიფება და თქვენ ეგრე ფიქრობთ მაშინ მე გეტყვით რა აი ხელეწიფება 7 მსოფლიო კრების კანონებს რომელსაც თესული წმინდა წინამძღვრდა და თავშივე კრების თავშივე და ბოლოში დამთავრებისას პიტარი წერია რომ ვინც წმინდა მამათა სწავლებას და კანონებს ერთი იოტის ოდენა მიეუმატოს ან გამოაკლოს შეჩვენებული და წეულიც იყოს უტა ისო შეჩვენებული და წეულიც იყოს კი და ეხლა ძალიან საინტერესო თემას შეეხო ეს ბატონი და საინტერესო რა არის იცით რომ ეხლა ჭკუას გვარიგებენ როგორ უნდა მოვიქცეთ და რა გამოდის რომ ილია მეორემ აბსოლუტურად საქართველოს დემოგრაფიული თვალსაზრისით ხომ გადაწყვიტა რომ მოენათლა ეს ბავშვები ხო ეხლა ნახე რა გამოდის ეს 70000 ინათლული ერთმანეთზე არ შეიძლება რომ დაქორწინდეს ესე იგი პირდაპირ ტოტი მოუჭრა ქართულ საქართველოს დემოგრაფიულ გამრავლებას და თან დემოგრაფიული მიზნით მოხდა ეს ნათლობებიო და მოისმინეთ კარგად მოგესალმებით მეგობრებო გამოდელები ჩემი ვიდეო ლექციების ჩადერას ერთი ადამიანის მიერ მონათულთა დაძმობის შესახებ და იმ შესახებ რომ მათი ქორწინება მეორე თავამდე აკრძალულია და რომ ესეთი ქორწინება არის ინცესტი წინა სამ ვიდეო ნაწილში ვისაუბრე იმის შესახებ კონკრეტულად რომ სასულიერო პირებს არ აქვს ზოგადად საერთოდ ვინმეს დაუდგენ მართლმელებად ან მართლმელებად ასევე ის რომ ქალს უნდა ყავდეს მხოლოდ ქალი მდედრობით ისქესის ასევე მამრობით ისქეს მამრობით და ისიც ერთი მიმექმელი ერთი ნათლია კაცი ერთი კაცი და ქალსაც ასევე ერთი ქალბატონი ნათლიანი მიმექმელი ასევე ვისაუბრეთ კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმაზე რომ ერთი ადამიანის მიერ მონათლულები ქორწინება არის დაუშვებელი და იკრძალება საეკლესიო სწავლებით და წმინდა მონათლულებით და ეხლა რასაც წავიკითხავ მე იქ შენიშვნას გავაკეთებ და იმას მიაღწევ ძალიან დიდი ყურადღება საერთოდ ეს წიგნი მინდა და რა თქმა უნდა საერთოდ გამომდინარე ეს მინდა გადაგწერე თქვენ ეს არის ედი შეჭერილი წიგნი საპატრიარქოს პროფესორის პატროლოგის და სასულიერო სემინარ აკადემიის ლექტორის წიგნი ისინი გამოცემული წიგნი და ციტატას აგიკითხავთ იქ პირდაპირ წერია თუ საიდან გამომდინარე დაწერა ამ საკითხზე ეს წიგნი უშუალოდ ხა გადავალ იმ თემაზე თუ რა არის გამოსავალი ყოველივე იქიდან უკვე რაც მოხდარი არის ჩვენ ვიცით რომ დღესდღეობის მონაცემები თუ არცები შეიძლება შემეშალოს ზუსტად პლუს მინუს მანმეტი ანაკლები მაგრამ დაახლოებით 70000-მდე ნათლული ყავს ილია მეორეს პატრიარქს და ანუ ვიცით რომ როგორც სამწლის ავტორებთან ერთად შეჭრილზე რომ მოხდარია ეს ფაქტი ხო ამდენი ფაქტი ამდენი ათასობით ადამიანი ბავშვი არის მონათლული ერთი ადამიანის მიერ და ისინი არიან სულიერი დაწნები ამიტომ დაწერა ეს წიგნი ეს შეჭრილზე მოიწოდეთ რა არის გამოსავალი ყოველივე აქედან რომ არ მოხდეს სისხლის აღრევა და სულიერ დაძნებს შორის რაც არის ყველაზე აღამატებული ნათესაური კავშირი ნათლიმედრემსა აღრევა და აჭურის ინცესტი რა არის გამოსავალი ყოველივე აქედან საკითხავთ ახლა უშუალოდ ტექსტი მინდა რომ წაიგდოთ ეს მე ზეპირად ვიცი რაც შეეხება უკვე შექმნილ ვითარებას პრობლემას ანუ როდესაც სახეზეა მრავალი სულიერი დაძმა რომლებსაც ამგვარი ნათესაური კავშირი ოდნავადაც არ აქვთ გაცნობიერებული და შედეგად არსებობს რეალური საფრთხე მათი ურთიერთდაქორწინებისა ანუ სულიერი ინცესტისა ერთადერთ გამოსავლად ჩანს დიდი სიფრთხილის გამოჩენა დაქორწინების წინ როგორც დასაქორწინებელი წყვილის მიერ ასევე მათი ოჯახების წევრების მიერ კერძოდ მშობლების და განსაკუთრებით იმ სამოდელო პირების მხრიდან რომლებმაც ჯვრისწერის წმინდა საიდუმლო უნდა აღასრულონ ისევე როგორც ხორცილი კუთხით აუცილებელი და გარდაუვალი ხდება გამოძიება იმისა ხომარ ენათესავება დასაქორწინებელი წყვილის სისხლის მიერად ურთიერთს მსგავსადვე და უფრო მეტადაც ყოვლის მიზეზის გარეშე უნდასმით გამოკლეული უნდა იყოს ხსენებული წყვილის ურთიერთ მიმართება სულიერი ნათესაობის მხრივ ანუ და ვინც ჯვრის წერას არ მოინდომებს და ისე იქნება ერთად მაშინ რა მოხდება ანუ ამ საკითხზე არის დარდა ხო ჩვენმა დიდად უწმინდეს უნეტარესმა
და აგერ ელენე წერს ერთ-ერთი ბავშვის მონათულის მშობელმა თქვა რომ მაგათ კურთხევა აქვთ დაქორწინება შეიძლებაო ესე გამცა პასუხი აღარ გამიგრძელებია საუბარი რა თქმა უნდა უფლება აქვთ სატანის მსახურის მიერ უფლება აქვთ იმიტომ რომ ჩააგდოს ინცესტში და აგერ ხედავ ჩამოყალიბებული სწავლება ჩამოყალიბებული დასახი აზრი იმის შესახებ წიგნის ავტორისგან თუ რა არის გამოსავალი ამას აღარაფერი აღარ შეიძლება უკვე ერთადერთი გამოსავალი არის წიგნის ავტორი მოუწოდებს ამ ბავშვების მშობლებს დედასა და მამას და ასევე იმ სასულიერო პირებს რომლებმაც ჯვარი უნდა დაწერონ ამ წყვილებს მომავალში როდესაც გაიზრდებიან შეუყვარდებათ ერთმანეთი და ასე შემდეგ რა კარგი რაღაც დაუთესია ამ სატანის გავარდნილს ხო ძალიან მაგარი რაღაც დაუთესია 70,000 ბავშვს ვინ გაკონტროლებს ახლა და 70,000 საკითხის გაკონტროლება არ გინდათ ერთმანეთში შეუყვარდება თუ იქნებ შეუყვარდეთ მე რა უნდა ან ხედავთ რამხელა განსაცდელში ჩააგდო ერი ხედავთ ხო ვინც ვერ ხედავთ ბრმა ხართ და სატანის მოციქული ხართ აქ მშობლებს დედასა და მამას ეუბნება ესეთ რამეს და მართლაც ესე არის რომ აუცილებლად უნდა აიყვანონ პირად კონტროლზე და ყურადღების ქვეშ ეს საკითხი, როდესაც მათი შვილები წავლიდნენ უნივერსიტეტებში და გარდამტეხ ასაკში შევლიან, რადგან იქ ბევრი იქნება ერთი ადამიანის მიერ პატრიარქის მიერ მონათულები და არ მოხდეს მათი შეყვარება და ნახე გავაგზავნე. არ მოხდეს მათი შეყვარება და რომ მოხდეს ეს რაღაცა ვიდრე უკვე მტკივნეული იქნება. როდესაც ერთმანეთი ეყვარებათ, მათი დაშორება იქნება ძალიან მტკივნეული და მოკლედ ადამიანურ ფაქტორებზე არის საუბარი რა. ამიტომ ვინაიდან რომ არ მოხდეს ტანჯვა ამ ბავშვებისა და ამ ახალგაზრდებისა და ან მერე რაღაც უფრო სერიოზულ ფაზაში შესული ურთიერთობის ხედავთ რამხელა მახე დაუგეს და იქ მერე ფერი პრობლემები და ხედავთ რამხელა მახე დაუგეს ადამიანებს რამხელა სატანის მოციქული იყო და როგორ შეიყვანა ხალხი შეცდომაში ამ დამპალმა გახრწნილმა ილია მეორე სამოგო თავს იკლავს ამიტომ თავშივე აძლევენ ესე შენიშვნას და დარიგებას მშობლებს და ასევე სასულიერო პირებს რომლებაც ამ წყვილებს ჯვარი უნდა დაწეროს რომ ყურადღება გამოიჩინონ და წყვილები რომლებიც მათთან მივლენ ჯვრის დასაწერად გამოკითხოს რომ პატრიარქის ნათლულები ხომ არ არიან რა გამოვა რომ 70,000 ადამიანს არ შეიძლება ერთმანეთზე დაქორწინება ყოჩა გამრავლებული ვართ რა ეგ არის მართლა გამრავლებულა ქართული ერი და ქართველები და ალბათ არც იყო გასამრავლებელი და იმიტომ მოხდა ეგ ზეციდან არც იყო გასამრავლებელი ეს ბრმა მოდგმა ეს დაძმებს შორის ქორწინება და სულიერი ინცესტი ეს შენიშნა წერია შენიშნა სადღეისო შექმნილი უმძიმესი ნახე ეხლა დაუკვირდით ეს მინდა განსაკუთრებით ეს ტექსტი დაუკვირდით. სადღეისოდ შექმნილი ამ დღესდღეობით რაც ხდება დღესდღეობით საუბარზე საუბრობს ედიშა ჭელიძე. ამ წლის ავტორი. უმძიმესი ვითარებიდან რომ გამომდინარე ვფიქრობთ კანონად უნდა დაწესდეს პირველი რიგში შესაძლო სამეუღლეოთა მიმართ რომ მათ ვიდრე მცირედით გაღრმავებული ურთიერთობის დაწყებამდე ბრწყალებში და არა უშუალოდ დაქორწინების წინ გამოიკითხონ ერთი მეორისაგან საკუთრივ ხო, სულ თქვენ ჩაგაბარებენ აჩოტებს ვინ ვისთან დაწვა და ვინ ვისთან იყო რა. სულ თქვენ ჩაგაბარებენ მაგეებს. და ჯურის წერა საერთოდ აღარ იქნება აწი. აღმოჩნდება რომ ერთი ყავთ სულიერი მშობელი, უთუოდ დაძმად შემოყვასონ და დაუნათესავდნენ ერთმანეთს. ამგვარადვე ყოველმა მგელმა უნდა ივალდებულოს დასაკუთრებებთაგან აუცილებელი გამოკითხვა მათი მერქმელების შესახებ და არანაირად არ დასწერონ ჯვარი ასეთ სულიერ დაძმებს, რადგან არ მოხდეს მათ შორის სულიერი ინცესტიო. გასაგებია მეგობრებო. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ეს არის პედაგოგიური რჩევა დარიგება, უკვე ამ მომხდარ ფაქტ შორის, ამას აღარაფერი არ ეშველება. ეს უკვე მომხდარი არის ერთადერთი გამოსავალი, რომ არ მოხდეს სულიერი ინცესტი ამ დაძმებს შორის და სისხლის აკრევა და ეს ცოდვა კიდე მძიმედ არ დააწეს. ეს თელეს მოდელსაც ბერსას და ეპისკოპოსსაც საერთოდ თქვენი დედავატირე, სად იყვნენ ეგ მღვდლები, როდესაც ეს კანონი 17 წელია რაც ნათლავს. ეგ მღვდელი ედიშერი ვიღაცა არის. მაგას რო წერდა, რატო არ გამოვიდა და რატო არ იყვირა ხმამაღლა? სად იყვნენ ის მღვდლები, რომლებიც ამ საკითხს არ ეთანხმებოდნენ? მითხარით. წიგნი დაწერა, როდის მოვიდა ეს წიგნი ჩვენამდე? მაშინვე უნდა გამოსულიყვნენ და ეყвირათ ხმამაღლა, რომ ესეთი რაღაცა არ მომხდარიყო. ეხლა გინდათ ხო ჭკუა ასწავლოთ იმ ხალხს. იქნება და საერთოდ გადაგვარდა ეს ხალხი და მოკოდა მთელი ის თაობა, ვინც ამ საკითხს ეთანხმებოდა. მან მერე რაღა მოხდება.
საინტერესოა რა მოხდება მერე, რომ ეს ბავშვები ერთმანეთს დაარიგებენ ჭკუას? ისე თქვენ რა გითხარით საერთოდ სამღვდელო პირებო და ეხლა რომ გამოდგებით და დაიწყებთ ამის კრიტიკას, რომ ილია მეორე თურმე ესეთი საზიზღარის სატანა ყოფილა, მაშინ არ იცოდით რომ სააკეთებდა ამ სატანიზმს? არ იცოდით ხო მაშინ? ხო ჩუმად იყავით და იჯექით თქვენს კელიებში თბილად, ხო? თქვენ სატანისტებო სულ ყველა თქვენ. და გამოიჩინონ უდიდესი ყურადღება გოგოს მშობლებას ბიჭის უდიდესი ყურადღება. რანაირად უნდა გამოიჩინონ უდიდესი ყურადღება? იმის კონტროლს ვერ გადიან მშობლები, ხელში გაჯეტები რამდენი ხანი ეჭიროთ ბავშვებს და მაგის კონტროლს გამოიწოვენ? თქვენ დებილის მოდგმავს სრულიად საპატრიარქო რა. სრულიად საპატრიარქო კი არა და ეს გამიზნული სატანიზმია, გამიზნულად ჩააგდო ერი ამ დღეში და წარმოგიდგენიათ 70,000 ბავშვი რომ ერთმანეთზე ვერ დაქორწინდება. იქ გამრავლება სად იყო? სად იყო გამრავლება თქვენ დებილის მოდგმავ თქვენ? როდესაც ისინი შევდნენ გარდატეხის პერიოდში. ასევე მოდლებმა მათთან მისულ ორ პიროვნებას, რომელსაც გადაწყვეტილი აქვთ. სადით რა თქვენი ამბის დასვერჩი გააშუქა ის რაც არის რეალურად. რა არის ეს ხალხო? ეს არის უწმინდესი და უნეტარესი, ეს დაყლევებული კაცი? ეს არის უწმინდესობა და უნეტარესობა ამ ხელა განსაცდელში რომ ჩააგდოს ქართული ერი დემოგრაფიული მიზნითაც და საერთოდ სულიერი გარყვნილებითაც. ეს არის ხო? ეს არის თქვენი უწმინდესი და უნეტარესობა. არაო, ნებადართული აქვსო ის გარყვნილი და გახრწნილი ადამიანისგან ნებადართულია თურმე ამ საკითხის განხორციელება, ხო? ხო და გაიხრწენით და იყავით გახრწნილები მე რა მედარდება.